მომიმუშავე რობუქსები საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტი შეხვალთ მარჯვენა და კუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ რეგისტრ, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი უზერნეიმი, იმეილი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ აკაუნტზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა და კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 რობუქსი. ბახაკი დაнахებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს რობლოქსის სახელს, შემდგომ შემთხვევაში არის Mailfly Hopi და ამის შემდგომ ჩაწერთ რობუქსების რაოდენობას, შემდგომ შემთხვევაში არის 5 რობუქსი. ახლა აკაუნტზე მიზის სურათ 3656 რობუქსი და დავაჭრობი აი ამ ლურჯღილაკს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ ჯგუფში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ეს საიტზე და დააწყებით confirm payout. მარჯვენა ქვედა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 რობუქსი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს რობლოქსს და უკვე 3651 რობუქსი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებას. მოგესალმებით მეგობრებო, დაგემრუდით Roblox-ის ახალი ვიდეოთი, ისევ და ისევ Pet Simulator-ში. ჩვენ დაერთად არის ბატონი Samsona და Thomas-ა. მოგესალმებით, ბიჭო. მოგესალმებით. მოგესალმებით. Samsona ჩოულ ფორმაში, სანამ გადავიდოდეთ, დავალაიკოთ ვიდეო, გამოიწვიოთ არხი და გავაქტიროთ ძარიღელაკი. სანამ გადავიდოდეთ ახლა საუბარზე, განახლებებზე, გლიჩებზე, ესა ისა, მანამდე თქვენს ფსიქოლოგიაზე მე და ვიმოქმედო რა და აი ეს Pet-ები ნახეთ. შეიძლება. პირველ ფერს დააკვირდით და ნუ დანარჩენ ფეთებსაც შეგიძლიათ დააკვირდეთ, ჩვეულებრივად არ მოგერიდოთ სახლის პირობებში, ჩვეულებრივად მარტივად. ძალიან მაგარი ფეთები არის წინა ვიდეოსთან შედარებით და პირველ ფეთზე შეგიძლიათ კომენტარი გააკეთოთ, აი ბატონო Samson. აუ რა კომენტარი, კომენტაროთ. ეს არის Rainbow Exclusive, მეგობრებო. Rainbow-ა ყველა დააკვირდით, კარგად. არავის არ გეგონოთ ჩვეულებრივი. მოიცა ერთი წუთი. ეგა ხმის პრობლემა. აგარ არის და Samson, რა სიძახტი ფეთთან დაკავშირებით გააგზელეთ თუ შეიძლება? ძალიან ლამაზმანი პეტი არის, best friend-ი, თან ძალიან მაგარი enchant-ით, რომელიც აი უძლიერესია, მეგობრებო. დიახ. ნუ მოკლედ. ეს ვეღარ ვიტყვი ახლა რა, თქვენ დაამატეთ იცით რაც არის. აბა, Thomas. ეხა აქ შენ რო კომენტარი არ გააკეთო, სხვაგვარად არ გამოვა, ხო იცი? უშუალოდ ჯოსე ისმო როგორი პეტი. მე ჩემპიონია და მე ხوار და უცხო ქებას. არა, შესაძლებლობებზე გააკეთე კომენტარი. აი, ეხა კითხვის ნიშნები ხო წერია? ვთქვათ, ყოველთვის შენ პეცე ძლიერი იქნება და ანუ შენ პეცე ორჯერ ძლიერი იქნება ყოველთვის რიჩ ხუთთან გამომდინარე. ანუ აი ერთ პეცს რო შევადაროთ, ეს ხო არის 310 მილიარდი. აი, ეხა ხო წერია კითხვის ნიშანი. და აი რეგით მაყურებელს გაუჩნდა კითხვა, რომ აი კითხვის ნიშნის ნაცვლად რა უნდა ეწეროს, რა რიცხვი უნდა ეწეროს. უკრავს მაქსიმალურ 300 ბილიონი პენის ბილიონიანი პეტი, ეგ იქნება 900-იანი რა. სამჯერ ძლიერი იქნება. აჰა. აუ შენ პეცე სამჯერ ძლიერია რა. კი ბატონო. აჰა, იდეალურია მოკლედ. სხვა მხრივ ახლა. Samson. კომენტარებს გაკეთება გინდოდა გლიჩთან დაკავშირებით პარალელურად. რაღაც. დიახ, დიახ. და განახლებას. მოდი განახლებაზე ვიტყვი რახან აქ ვართ. აი აი აქ 5 დღეში გამოდის აპდეიტი, შოპში დაემატა დროის ამთვლელი და კომიქსურო წერია, ძალიან ბევრი ინფორმაცია გავრცელდა, რომ აქ გამოდის მაღაზია. და როგორი მაღაზია? ალბათ ყველას გახსოვთ My Restaurant-ი რა. და მან ბოლოს დაამატეს მაღაზია და რიგითი პლეიერი ყიდა რაღაც აიტემებს გლობალზე რა, უშუალოდ. აწერდა ფასებს, ხო და რაღაც იგივე დაემატება, იმიტომ რომ Big Games-ის თამაშია ორივე და ყველაზე კარგი მოსაზრება ხელ ჩავთვალე რა. ანუ მეტი აქ აღარაფერი აღარ დაემატება, Edge Word-ი როგორც წინა ვიდეოში თქვი უკვე აღარ გაგრძელდება და ახალ Word-ს უნდა დაველოთ და პლუს ახალი კვერცხი გამოდის, რომელიც იქნება უკვე თოლის პაპის პეტები და რაღაც ეგეთი სახალხო გაკვლევად უკვე მოდის, იმიტომ რომ დეკემბერი არის. ეს დასაწყისი იქნება სახალხო აპდეიტის და მომავალში უკვე დეკემბრის შუა რიცხვებში ამ ბოლოს უკვე ძალიან მაგარი აპდეიტი გამოვა პლუს Roblox-ისგანაც ფასტაკლებები და მოიმარაგეთ Roblox-ები. იდეა რომ ესა და ის იყო რაც მინდოდა მე თქვა აპდეიტზე. ხო, ახლა წავედით ჩვენ ფენტეზი ვოტი. დავაი, დავაი. ზოგადად Samson-ა როგორ დაიხვეწა? ა უკვე Samson-ა შეუძლია ჩვენ YouTube არხი გააკეთოს. გააგზელოს ვიდეოების გადაღება. კადმოდი პორტალში გეკნება მგონი. ფენტეზი შოპში ვარ კაცო. ანუ პორტალში, პორტალში აქ პორტალები როა, ხომ ხედავ რა აქ. აჰა, პორტალში დიახ. ეს არის
კიდევ ჯემების ის რა ქვია გლიჩი. ხო, ინგლისთან დაკავშირებით, რაც წინა ვიდეოში ვქენით, დაიფიქსა უკვე, გუშინ დაფიქსეს, თუ დღეს რა, რაღაც საათების წინ. მოკლედ, ბატონო რატი, ვიყენებთ აი ამ პეპებს, ეხლა დავიყენებ მე. მიწა ეკრანი რო გააზიარო, შეგიძლია რო თან ვაყურებინოთ? მოდი შენ დაგიტრეიდებ. დავაი. აა, ჩემ ეკრანს ხედავ ხო შენ რო რა? კი, კი. მოკლედ. შენ პეპები? კი, კი. დაიმონდ 5-ია ჩართებით და თუ როიალიტი იქნება, მით უკეთეს მეგორე ვარის ეგეთი კითხვები, როიალიტი რომ ყავდესო უფრო როიალიტი ჯობია ხალხო. როიალიტი ჯობია, იმიტომ რომ როიალიტი გამოიმუშავს 100% მეტ დაიმონდს. არა, ხო, დემეჯსაც 65%. აჰა, კი ბატონო. ეს პატარა ბანი წმინდა? ან როიალიტი არის რა და მაგიტო. ხარშო. მოკლედ ახლა ესე დაიყენე. აჰა. და რამდენს იყენებ შენ? მე მყავს 7 ფეთი. ხო, დაიყენე 7-ვე. და თითო-თითო მიუში ამებზე რა. აი მე ჩადეთ. კონე ძველი გლიჩი მეორდება, ხო? ან ძველი გლიჩი მეორდება. ოღონდ აქ ორ თითო-თითო უნდა მიუშა ორივე იმაზე რა, ჩემ. დავა, აბა ეხლა რას შვებით? თითო-თითო მიუში სინგლზე დააყენე, სინგლზე. კი ბატონო, მოიცადე. აჰა, გავუშვით მე თვითონ მე უშვათ რომელზე? აა, ერთი ამაზე, ერთი ამაზე, ერთი ამაზე, ერთი ამაზე რა. ანუ ორივეზე გადავანაწილო? კი. ხო, კიდე პრეზენტი მინდოდა რომ ყოფილიყო ვიდეოში, მაგრამ არ დაგვემთხვა მეგობრებო. რა შეიძლება უშვე? ხომ მე უშვი, ანუ ამაზე არ თქვის თვითონ და? აა, კი, მაგრამ ჩემთან უკან იყვებიან. არა, მშობელი მყავს, ამაზეც მშობელი მყავს და ამაზეც. აი, დაიკიდე. ჩერთან გაიბა გაეთყობა. მე? მე ება ეგბაკი. ხო, გამოიმუშავებს 10 წუთში 100,000 ჯემს. არა, არა. 2 წუთში გამოიმუშავებს 100,000 და ეგრე რა. 2 წუთში გამოიმუშავებს 100,000. 2 წუთში 100,000? კი, 2 წუთში 100,000 ჯემს. რა 2 წუთში 100,000 შეხედება ერთ წუთში რამდენია? ერთზე მოკარ 2 წუთში. ახალი გამოდი, გამოდი. ამუეცალ რომ აღარ აიღო. და თუ გინდა დაელოდე 2 წუთი გადათვალე? კაი, გადავთვალოთ. კაი, გადავთვალოთ და ამელოდეთ ხალხო, ეს უეჭველი უნდა გაიტეს. გამოიცალე იქ. კაი, კი გამოიცალე. აი, ამას გადავთვალე ხალხო, არ არის პრობლემა. ვიდეოს დავაპაუზებ და გავაგრძელებთ. კაი, 1 წუთი დავალოდეთ ხალხო ზუსტად. 2 წუთი, 2, 2. 1 წუთი დავალოდეთ. არა, არა, აგროვდებოდა ძმა, აგროვდებოდა. ნუ ამ თლად 600,000-ზე უეჭველი ავიდოდა რა. 600,000-ზე უეჭველი ავიდოდა. კი, კი ავიდოდა. ну შეიძლება ექსოს 40000 სამ და შეიძლება ვერასო მაგრამ ავიდოდა რა მაინც მოაკ მოაკ ანუ როგორც ასე 20000 მოგემატა ანუ 2 წუთი 100000 ვივე რა მაგრამ დაახლოებით 70-80000-მდე ავარო დაახლოებით ხო ხო კონკრეტულ რიცხვებზე ნუ გამოვაკეთებით ხო მაგრამ იდეაში ნუ საკაიფოდ მოაკ ხო ხო სტანდარტულზე ბევრად მეტი არის ხო ანუ იცი რა პონტია აი ჯემებთან რომ მიუშვა თითო თითო ეს უფრო მეც იღებს ვიდრე ჯემები რა თითო თითო რომ მიუშვა ხდები და პრეზენტზე მეგობრებო 10 წუთში იღებს 1 მილიონს გამოთვლილი მაქვს ეგ ზუსტად ვიცი იმიტომ რომ დღეს ჩალიჩობდი მაგას 10 წუთში 1 მილიონამდე ადის თუ ყველა როიალიტი გაქვს კაი მოკლედ ეხა ჩვენ რა გავაკეთოთ სულაც იყო ხო სამსონში თქმაც გინდოდა კი კი კაი ფეტებს დაგებრუნებ ჯიგარო მოდი ახლა ეხა გახსენე ტრეიდი ახლა გათიშული რა აა მიგზავნი კაი ეხა შენ დაგებრუნებ ამ შული ფეტებს უი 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 კოლექციის ბეტები ბატონო რატი კოლექციის ბეტები ოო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 
აქვს და მოგცემ. არა, არა, 100% მაქვს რა. ყველა ფეთი ის? კი. საო. სეო, სამსონ. კი, რა მგონი ოქს. დავა. დავა, ამ ამს დაგიბრუნე პარე. ოპა. გამოუშვი კიდე, გამოუშვი. ჩატიქოლა თუ არა. ჩატული და ბიჭო. ჩატული. გადადიმან და ნახიებად. 434 წელია. რამდენი ყო არ მახსოვს მომანამდე. ოი, ოი, ძალიან გაკლია, ბრომად გაკლია. მე დღეს დამახსე 4-ზეა ვედი, 4 ტაიერზე. სხვათაშორის Discord სერვერზე მეგობრებო, კოლექციის პეტები დავარიგეთ, ერთმანეთს ძალიან მაგრად დავეხმარეთ და შეგიძლიათ დაჯოინდეთ.
აღწერაში არის, აღწერაში, აღწერაში ლინკი. კაი, წაიღე ხა ეს ფეთები ბატონო სამსონ, გამოგუშვი ტრეიდი. ხო და რა შეიძლება გათამაშებს? გათამაშებებში აღარ ჩამოურჩებით, ვაგრძელებთ, ისე და ისე. ხო და აჰა. ეს ფეთებია, ხო? კი, კი. ეგ არა, ეგ არა. იფ, არა. ექსკლუზივი, აი, ექსკლუზივი, ექსკლუზივი, აი. სა? ექსკლუზივი, ხო? აი, აი. აა, მასაც ავიღე. აა, ნახე, ბიჭო. უცხოს ხო არ ვაძლევ და. კაი, მოკლედ, გათამაშებასთან დაკავშირებით, მოდი ჯერ ერთი წუთი მე გადავალ ტექში. ტექში გვინდა ჩვენ ტექსი და დარგ ტექში მოვიძულო. არა, არა, უშეს, მოიცა. აი, აქ გვინდა ჩვენ. ხო და, ეხა აქ ნიპეტიც მზად არის, მაგრამ ეს რაში გჭირდება? ეს რაში გჭირდება უკვე, სუეჩი 65-იანი, ხო? 65-იანი იყო როგორც დავინახე. რატი ისინი ორი გავუშვი იმასში, დარკ ტექში, დარკ მატერიაში უფრო სწორად დარკ ტექში. ბიჭო, ესენი ხო 100-იანები? ხო, ორ-ორი გავუშვი. ორ-ორი? ხო, პრინციპში ახალი განახლება გამოიწვია. მოიწვია, მოიწვია, იცი რა უნდა გითხრა. როიალიტები ერთად გავუშვი, რო როიალიტები ბრუნოს. არა, არა, მაგას აზრი არ აქვს. რენდომად გავუშვი. აა, მაიც აა. აი, ორ-ორად გავუშვით მაშინ. ეს ხო როიალიტიაც, ხო? მას ეს ცუტი. ეს 30 წუთი 200 გიჟია. უარ გადავ. კაი, ეს ორი. ორი გადავ. სამია ეგ, რატი სამი? კაი, დაწმარდი, სასწაულს ყველაფერი კარგადაა. ვაი, იმი კიდევ კაი რობუქსი არ მაქვს აკაუნტზე, ბიჭო. თუ მაგ. უარ დავხარჯე. არა, ეგრე ვერ დაიხარჯებოდა პრინციპში. თუ დაიხარჯებოდა. არა, არა. არ გადავ, 600, თქო. ამ ესეც გავუშვა და კაი, მოკლედ გავუშვა. ან გათამაში. ბიჭო, ჩვენ გავათამაშოთ სამსონჯან, რომელი? აბა, ეხლა რას ფიქრობ? 100 მილიარდი. აუ, ბიჭო, მე იდეაში ვფიქრობ 300-იანს და თომას. აი, ესენი გავათამაში, შენ გავამწერებს. ოპა, ოპა. სამსონ გავწითლდით ზმა. აი, 700 მილიონი კიდე ზემოდან. ოპა, ეს რა საკეთებს? ანუ და იყო შენ ჩემებს შეხედე რამდენი? აა, ანუ საინტერესოა. 2 მილიარდი, 2 მილიარდი ნახევარი გაქსახულ რა. მალოთ, მალოთ. არა დაი, ყველაზე გადაობა მომენტი, რომ რაც ფეთები არის ბიჭების სამსახურება, ყველა ვაფშე. ანუ თქვენ ცხოვრობთ არა, უბრალოდ მე მაქსიმალურად ვცდილობ, რომ გამომწერებს დავეხმარო, მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ინფორმირებული იყოთ განახლებასთან დაკავშირებით და რაღაც შეიძლება კონკრეტულად ჩემგან არ მოდის, მაგრამ აიგი საფსონა რო შემოდის ჩვენთან, აიხა თომასაც რო გაიჭიდა, კაპატაციც აიგიც არ რო დაიწყოთ ეგ ნუბი ბავშვი. ხო და საბოლოო ჯამში, რავი, აი ძალიან დიდი მადლობა თომას. მოკლედ, ახალი განახლება როდეს გამოდის? 5 დღეში. 5 დღეში. ხო და 5 დღემდე ჩვენ სხვათა შორის შეგვიძლია ვიდეოები გავუშვათ გიშივით. ხო და გათამაშების თემაში ჩვენ მოდი ეხლა გავაკეთოთ ესე რაღაც. რამდენი ფეთი გავათამაშოთ? 1 2 3 4 5. არა, აიდაში 4. ეს მომდა დაუბრუნოთ თომასას. 1 2 3 4 5, ანუ 1 ფეთი უნდა დავსვათ იქ და 4 ფეთი გვეყოლება. მოკლედ მოდი 2 2-ად გავათამაშოთ, ხო საფსონ ასე თქო. ხო, ხო, მეც გინდა მეთქვა ეხლა ზუსტად. 2-ად გავათამაშოთ და ორი გამარჯვებული გვყავდეს, ხო? დიახ, დიახ, დიახ. მოკლედ, გვეყოლება ორი გამარჯვებული, 292 მილიარდიანის და 291 მილიარდიანის, ანუ ეს ორი ფეთი თამაშდება. გათამაშების წესებს რაც შეეხება, ახლა ვიგეთქვით ზუსტად და არ გადაახვიოთ, ყველა წესი უნდა გააკეთოთ, ხალხო, აუცილებლად სხვაგვარად ვერ ჩაერთვებით გათამაშებაში. მოკლედ, ხალხო, ასეთი სიტუაციაა რა. გათამაშების წესებთან დაკავშირებით. ასეთ რაღაც გადავწყვიტეთ. მოკლედ, ჯერ გათამაშების წესებს გეტყვით, როგორ და რანაირ და რომელი და რა ფეთი გათამაშდება. ჯერ გავათამაშებთ 292-იანს და რამდენი ფეთი აიღოთ აქედან საფსონ? ნუ სავარაუდოდ აქედან 3 გამარჯვებული გვყავდეს, ხო საფსონ? ჯობია. კაი, YouTube-ზე? ხო, YouTube-ზე გვყავდეს 3 გამარჯვებული, 292-იანი გავათამაშოთ, 69-იანი და 63-იანი გავათამაშოთ, რა? მოკლედ, წესებს რაც შეეხება ხალხო. წესები არის უმარტივესი.
უნდა გამოიწერო ეს არხი, დალაიქო ვიდეო და გააქტიურო სარეცხელაკე, გამოიწერო ეს ჩემი მეორე YouTube არხი, რომელიც არის აღწერაში მითითებული, გაწევრიანდე Discord-ში, დამაფოლოვო Instagram-ზე და გაწევრიანდე Facebook-ში ჯგუფში და უნდა დამაფოლოვო Facebook-ზე და კომენტარებში უნდა დალენქო შენი Instagram-ი. მოკლედ ეს ყველა წესი არის მითითებული აღწერაში. ამ YouTube ვიდეოს აღწერაში. და როგორც თქვით, ვათამაშებთ აი ამ სამ ფეთს და კიდევ ერთი ბონუს გათამაშება. ბონუს გათამაშება. თამაშდება Discord-ში, ცალკე თამაშდება 291 მილიარდიანი ფეთი და 65.4-იანი ფეთი. ამისთვის არის ძალიან მარტივი წესი. შემოდიხართ ჩემ Discord-ში, ახლა სადაც ვარ ჩვენ შესულები და აი აქ ზემოთ არის ინფორმაცია. აი აქ ინფორმაცია, text channel-ი. ყველას აქვს სტომა ამ channel-დან. დააწყობთ და უნდა დააჭიროთ აი ამ ღილაკს. აი ამას, smiles ქვემოთ. მომხედავთ. დააქტიებთ. ხო, აი დააქტიებთ აი ამაზე. შეიძლება ხა დიდი ეკრანი მოგდო, კარგად ვერ ხედავთ, მაგრამ დააქტიებთ ამ რაღაცაზე და ავტომატურად ერთობი გათამაშებაში. და ამის გამარჯვებული გამოვლენდება ავტომატურად 2 დეკემბერს. ქვეყნება ორი გამარჯვებული. პირველი გამარჯვებულისთვის იქნება 291 მილიარდიანი ფეთი, მეორე გამარჯვებულისთვის იქნება 65.4 მილიარდიანი ფეთი, რავი, არ ვიცი რამდენად სწორად. ხო და დღეს გვაქვს აი ბომბა გათამაშება. აა რაც შეეხება YouTube ვიდეოს გათამაშების გამარჯვებულს, სავარაუდოდ შემდეგ ვიდეოში გამოვლინდება და კიდევ ერთხელ განუმარტავ ვინც ვერ გაიგო, YouTube-ზე თამაშდება სამი ფეთი, რომლის წესები არის აღწერაში. და ეგ გათამაშება მოუნათლეთ ბრჭყალებში როგორც YouTube-ის გათამაშება და Discord-ში ვათამაშებთ ორ ფეთს ცალკე. ხო, ну მოკლედ, სხვა ესეთი არაფერი განსაკუთრებული აღარ არის სათქმელი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ტომასას, ბატონო ტომას. ტომასა, რა მაგარი სახელი ვარ, ტომასა. ტომას, მადლობა. ასეთი პეტებისთვის და ასეთი მაგარი შესაძლებლობა რომ მოგვეწი რომ გაგვეთამაშებინა ეს პეტები. და მოკლედ დაგემშვიდობებით. სულ რაღაც 16 წუთიანი ვიდეო გამოვიდა, მაგრამ ხო 2 წუთი და ანუ ეს შენ მეუბნები ხო, 2 წუთი ტრეიდიო. იარაც. ტრეიდერი შენ არ გაწერია? არა, მეორე მას დაიწერა ვიღაცამ კიდე ჩა. აა, საინტერესოა. მართლა? ხო. ბიჭო, მართლაე. და საინტერესოა. მოკლედ, წავედით, დაგემშვიდობებით თქვენც და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ვიდეოში და წარმატებები ყველას გათამაშებაში. თქვენს მეგობრებს აუცილებლად გააგებინეთ ამ გათამაშების შესახებ, იმიტომ რომ ყველას თანაბარი შანსები აქვს. აბა, კარგად იყავით.